წერალთა სახლში ახალგაზრდა მწერლის 15 წლის დიანა მეზრუშვილის წიგნის პრეზენტაცია გაიმართა. ნაწარმოები დეტექტური ჟანრისაა, მოქმედება შეერთებულ შტატებში ვითარდება. მთავარი პერსონაჟი 16 წლის ბებინა დალტონია, რომელსაც ძალიან უყვარს დეტექტიური ჟანრის წიგნები. ეს დიანას მეორე წიგნია, მან პირველი წიგნი 12 წლის ასაკში დაწერა. Ამ ნაწარმოების წერა დაიწყო 2014 წლის საფულში და დიდი დრო იმიტომ წაიღო, რომ სჭირდებოდა მრავალი დეტალის გათვალისწინება, გადაკეთება, ჩასწორება და საბოლოოდ ამბად ჩამოყალიბება. და ამ დრომ სათავეში შეიტანა ცვლილება და სათავე განვრცე და ასე შეკრა დეტექტიობანა, ანუ როგორ შეცვალა კრისტიმ ჩემი ცხოვრება. Да, გავიგოთ ახლა რას ნახავთ დღეს სხვა შუა დღეში, ამას გადაცემის წამყვანები თავად. Ბული სახელწოდებით დეტექტივობანა, ანუ როგორ შეცვალა კრისტიმ ჩემი ცხოვრება, 16 წლის ბენინე დალტონის შესახებ მოგვითხრობს. მოქმედება ამერიკის შეერთებულ შტატებში ვითარდება. მოთხრობის მთავარი პერსონაჟი დეტექტიური ჟანრის წიგნებითა და აგათა კრისტის შემოქმედებითაა გადაცებული. ბენინა აღმოაჩენს, რომ მის მშობლიურ ქალაქში მკვლელობა მოხდა. გოგონას ეჭვი თავისი ოჯახის წევრებზე უჩდება. მთავარი სიუჟეტიც სწორედ მაშინ ვითარდება. დეტექტივ Бана Диана Мезрушулис ригит меоре кребулия. Цигни шинарси ძირთად გოგონა ახალგაზრდა გოგონაზე მოგვითხრობს. ჩემი აზრით საინტერესო იქნება მკითხველისთვის, რადგან მოულოდნელი დასასრული აქვს და როგორც ყველა დეტექტივი არის დამაინტრიგებელი, საინტერესო. მომეჩვენა რომ ერთბაშად ბევრი პერსონაჟი შემოდის და ვურჩიე დიანას რომ იქნებ შეემცირებინა პერსონაჟები. თუმცა მითხრა რომ ამას თავისებური ახსნა, რადგან დეტექტივისთვის დამახასიათებელია პერსონაჟების რაოდენობა იყოს დიდი, რადგან ეჭმი ტანილების სიაც შესაბამისად იყოს დიდი და ვრცელი. გადაცემის სპონსორია ლანსოლი. ლანსოლი დაივიწყე გულწმარვა. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციები.